საეკლესიო და საერო დღესასწაული არის დღე, რომელიც მოწმობს ჩვენი ეკლესიის განსაკუთრებულ ტრადიციას, იმას, რომ ჩვენი ეკლესია, ჩვენი ხალხი ზუგდიდი არის ღვთისმშობლის კვართის მცველი, ეს დიდ მადლთან ერთად არის დიდი პასუხისმგებლობაც და აჩვენებს იმას, თუ რამხელა მისია აქვს ქართველებს, როგორც ღვთისმშობლის კვართის და მცხეთაში უფლის კვართის მცველს. ეს არის ის, რაც ჩვენ გამოგვატარა ასწლეულები და ეს არის ის ისკენაც რასის ერთგულებაც ჩვენ ხალხს არაერთხელ დაუმტკიცებია. ეს არის ის, რამაც ყველა ობედითი ჟამი გამოგვატარა და დღესაც გვაძლიერებს. ოპოზიციამ და შეიძლება ამით დავიწყოთ ბოდიში, აი გუშინ მომხდარი ტრაგედიის შემდეგ მალევე სპეკულაცია დაიწყო პოლიტიკური ოპოზიციურმა მხარემ და შეიძლება აი შეაფასოთ ეს რას ნიშნავს. ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ეს არის ის, რაც ნაკვები არის გარედან, ისტერია და ჩასაფრება რომ რაიმენაირად ადამიანების ტრაგედიაზე პოლიტიკურად ისპეკულირონ. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პარაზიტები, რომლებიც პარაზიტობენ ადამიანების ბედისწერით. ასე რომ არაფერი ახალი არ არის, ასე იქცევიან უკვე წლებია და მომავალშიც რა თქმა უნდა ასე მოიქცევიან. არიან პოლიტიკური გიენები, რომლებიც პარაზიტობენ ადამიანების ტრაგედიაზე. ბრიუსელის მინისტერიალთან დაკავშირებით გაქვთ რა რაიმე მოლოდინები ამასთან დაკავშირებით და იქნებ რა შეზღუდვები საქართველოს საუბარი, მოკლედ განსხვავებული საქართველოს საკუთრებით შორის არის სანქციებზე საუბარი, როგორც პერსონალურზე, ასევე უვიზომინოს შეჩერებასთან დაკავშირებით რამდენად სამართლიანია წაყენებული პირობები, რომ შესაძლოა ეს საკითხი იყოს. ქართული ოცნების პოლიცსაბჭომ რამდენიმე დღის წინ ჩვენ გავავრცელეთ ღია წერილი და მე მგონი ძალიან კარგად დაემთხვა დღეს რასაც ურცმენთ მათ შორის ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს პირდაპირ მტკიცებულება იმისა, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. სამწუხაროდ ეს აგრესიული რიტორიკა ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის წინააღმდეგ, ცილისწამებული და დეზინფორმაციული თავდასხმები, საბჭოური სტილის მუქარა, რომელსაც დღეს ვისმენდით მათ შორის ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის კაია კალასის მხრიდან, რომელიც დღეს პირადად ორ ქართულ მოსამართლეს დაემუქრა სანქციებით. არ ვიცი, ეს არის ის სამწუხარო გზა, რომელსაც ბრიუსელი დღეს ადგას და ევროკავშირის მოქალაქეებმა უნდა შეხედონ ამას და გადაწყვიტონ მათ რა უნდათ, რომ საბჭოთა კავშირისკენ წაიყვანონ ბრიუსელში ამგვარმა ბიუროკრატებმა, რომლებიც დამოუკიდებელ ქვეყნის დამოუკიდებელი მართლმსაჯულების დამოუკიდებელ მოსამართლეებს ემუქრებიან. და ეს უბრალოდ სირცხვილია, რასაც ამას ვისმენთ. ევროკავშირის ელჩი განმარტებებით თავს არ იწუხებს ხოლმე, მაგრამ მე მგონი ახლა განმარტებები გასაკეთებელი არის. ხედავთ ხომ, რისთვისაც ხედან ხტომათა დარბაზში, სხვადასხვა ქვეყნის ელჩები რისთვის ხედან, ამისთვის ხედან. რომ იქ შექმნან დამაშინებელი გარემო მოსამართლისთვის, რომ შემდეგ ამგვარი მუქალრები გაისმას ევროკავშირიდან, რომელიც როგორც მშვიდობის პროექტი შეიქმნა და დღეს გამოიყენება როგორც ინსტრუმენტი ქართულ ხალხზე, მის მართლმსაჯულებაზე თავდასხმის. ყველა შევახსენებ და ქალბატონ კალასაც შევახსენებ. ასეთი თავდასხმები ჩვენ გვესმოდა მიხეილ სააკაშვილის პროცესის შემდეგ, ნიკა მელიას პროცესის შემდეგ, გვარამიას პროცესის შემდეგ, ყველა ამ პროცესების შემდეგ დღეს თუ კალასი არის, სხვა წინა პერიოდში სხვა ჩინოვნიკები გამოდიოდნენ და ემუქრებოდნენ ქართულ ხალხს, ქართულ სახელმწიფოს, ქართულ მოსამართლეებს. ყოველ ჯერზე სტრასბურგში მიდიოდა საქმე და აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ ევროკავშირი იყო მტყუანი და ქართველი მოსამართლე იყო მართალი სააკაშვილის საქმეზე. რომ მელიას საქმეზე ევროკავშირი იყო მტყუანი და ქართველი მოსამართლე იყო მართალი. რომ გვარამიას საქმეზე ევროკავშირი იყო მტყუანი და ქართველი მოსამართლე იყო მართალი. და ნაცვლად იმისა, რომ ქალბატონი კალასი ევროკავშირის სახელით ბოდიშს უხდიდეს ქართულ მართლმსაჯულებას ევროკავშირის მანამდე არსებული თავდასხმების გამო, რომელიც აღმოჩნდა სრული დეზინფორმაცია და ცილისწამება, დღეს ის ცილს წამებს ქართულ მოსამართლეებს და ემუქრება ქართულ მოსამართლეებს. სხვადასხვა სადამსჯელო ღონისძიებები. ამას აღარანაირი კავშირი ევროპულ ღირებულებასთან არ აქვს. სამწუხაროა, რომ პოსტსაბჭოთა პოლიტიკური ელიტამ ასე გააუფასურა ბრიუსელი, მისი ავტორიტეტი, რომ ჩვეულებრივი საბჭოთა თავდასხმის პროპაგანდა სტილის თავდასხმების ინსტრუმენტად აქცია. ასევე შეგახსენებთ, რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მუქარას, რომელიც ასევე მოისმინეთ
ქალბატონი კალასის მხრიდან. შეგახსენებთ, რომ მანამდე მიღებული გადაწყვეტილება დიპლომატიური და სამსახური პასპორტებისთან სავიზო მიმოსვლის შემოღებაზე ეს არის დარღვევა 2010 წლის ხელშეკრულების, რომელზეც მე ერთხელ განვაცხადე და ხედავთ, რომ ვერც კი შეეწინააღმდეგა ამას ვერც ევროკავშირის წარმომადგენლობა, ვერც ბრიუსელიდან რომელიმე ჩინოვნიკი. ვინაიდან ეს არის ღია, აშკარა, უხეში დარღვევა საერთაშორისო ხელშეკრულებისა, რომელიც 2010 წელს არის დადებული. ამიტომ ასეთ აბიჯებზე როცა მიდის ბრიუსელის და მისი ჩინოვნიკები, რომ საერთაშორისო სამართლის ნორმები დაარღვიონ, სხვებს როცა ედავებიან და ამ დროს თვითონ არღვევენ საერთაშორისო ხელშეკრულებას საქართველოსთან, რა თქმა უნდა, ახლა ამის ფონზე მსგავსი მუქარები და ამ ტონით საუბარი დამოუკიდებელ ხალხთან არ არის გასაკვირი. ჩვენ იმიტომ არ გამოვეკეცით საბჭოთა კავშირს ევროკავშირისკენ, რომ ბრიუსელში ისევ საბჭოთა კავშირი დაგხვედროდა. ამიტომ მოუწოდებ მე ბრიუსელის ბიუროკრატიას, რომ დაუბრუნდნენ ადამიანის უფლებების პატივისცემის გზას. ის რასაც დღეს ვისმენთ ჩვენ უმაღლესი წარმომადგენლებს ხმიდა, ეს არის ადამიანის უფლებების უპატივცემულობა, ვინაიდან მართლმსაჯულება მათ შორის ემსახურება დაზარალებულების უფლებების აღდგენას. როგორც ჩანს, ქალბატონი კალასისთვის დამწრობა მიღებული პოლიციელი ღირებულებას არ წარმოადგენს. როგორც ჩანს, ქალბატონი კალასისთვის წიხლებით რო შედგნენ პოლიციას, ის არაფერს არ წარმოადგენს. როგორც ჩანს, ქალბატონი კალასისთვის არაფერს არ წარმოადგენს საქართველოს პარლამენტზე წვავდნენ და აქ მართლმსაჯულების განხორციელებას არ ხედავს საჭიროს. და ამიტომ როგორც ჩანს, ქალბატონი კალასი ვერაცნობიერებს რა არის ევროპული ღირებულებები. კიდევ ერთხელ, ევროკავშირის პასპორტის ქონა ჯიბეში სულაც არ ნიშნავს ევროპული ღირებულებების გაზიარებას და ამის კარგ მაგალითს გვიჩვენებენ ბალტიის პოლიტიკური ელიტა, რომელიც ვერ გამოვიდა საბჭოთა მენტალიტეტიდან და ცდილობს, რომ ეს საბჭოთა მენტალიტეტის მთავარი დამკვიდრებელი გახდეს, დამკვიდრებელი გახდეს ბრიუსელში. კარგი, სალომე ზურაბიშვილმა გავცილოთ არა მკითხავთ ამ თემასთან მიმართებაში. კარია კალასის მიმართ წერილი ის ზოგადად საუბრობს ჩინეთის და რუსეთის გავლენებზე საქართველოში და მეტი პოლიტიკური სიცხადის შეტანას მოითხოვს ევროკავშირის მხრიდან გადაწყვეტილებების მიღების ნაწილში და მაგალითად ერთ-ერთი მოთხოვნად ესეთი რაღაც წერია შეაფასეთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა, როგორც ავტორიტარული გზით ძალაუფლების მიტაცება და რუსეთის მოკავშირეობისკენ მკაფიო სტრატეგიული გადასვლა და ნუ კიდევ სხვა მოთხოვნები აქვს კალასის მიმართ და ზოგადად ევროკავშირის მიმართ გავრცელებული ზურაბიშვილს. ეს ნაწილი შეიძლება ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ საჯაროდ არის ცნობილი, რომ ქალბატონი ზურაბიშვილი დაქირავებულია მაკეინის ინსტიტუტის მიერ. იმ ინსტიტუტის მიერ, რომელიც პირდაპირ რევოლუციას გეგმავდა საქართველოში. ასე რომ მისი წერილი სინამდვილეში ეს არის მაკეინის ინსტიტუტის წერილი კაია კალასის მიმართ. ამიტომ ამას ჩვენ ყურადღებას მოვაქცევთ. კიდევ ერთხელ, როდესაც ქართველ პოლიტიკოს ღიად არის დაქირავებული უცხოური პოლიტიკური ჯგუფის მიერ, რომელსაც აქვს გაცხადებული მტრული პოლიტიკა ქართველი ხალხის მიმართ, ნუ გასაგებია, რასაც ემსახურება ადამიანები ჩვეულებრივად დაქირავებული, საჯაროდ ვიცით, რომ არის დაქირავებული ლობისტი მაკეინის ინსტიტუტის საქართველოში და ატარებს მაკეინის ინსტიტუტის პოლიტიკას, რომელიც კიდევ ერთხელ არის ქართველი ხალხის მიმართ მტრული პოლიტიკა. ბატონო შალვა თვითმართველი ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებით თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა ამ ორმა პარტიამ ნელოსა და კახეთის გუნდზე საუბარი და ამან გამოიწვია მათ კოლეგა ასე ვთქვათ ოპოზიციურ პარტიებში მათი მიმართ ბრალდებები და კრიტიკა ნაციონალურ მოძრაობასა და ახლებზეა საუბარი. თქვენ ზოგადად როგორ აფასებთ ამ პროცესს და ამ თანამშრომლობას მათ შორის და ამ ურთიერთობებს ოპოზიციურ პარტიებს შორის? დღეს რადიკალური ოპოზიცია არის ჩიხში. ვინაიდან ფაქტობრივად აქვთ ორი გზა და ერთი მეორეზე უარესია. გავლენ არჩევნებზე და დამარცხდებიან, არ გავლენ არჩევნებზე და დამარცხდებიან. ერთ შემთხვევაში დამარცხდებიან არჩევნებში, მეორე შემთხვევაში დამარცხდებიან არჩევნების შედეგად პოლიტიკურად ასევე. პოლიტიკური მარცხი არის მათთვის ორივე გზა. ამიტომ ეს არის დილემა მათთვის და რაც თავარი ეს არის დილემა მათი დამკვეთებისთვის. და ისინი ვერ გარკვეულდნენ, ამიტომ ჯერჯერობით გაყვეს, ასე ვთქვათ. ხედავთ, რომ არის არა ანალიზის შედეგი, არამედ ჩვეულებრივი, აზარტული თამაშის სტილში მოქმედებენ მათი უცხოელი პატრონები, წითელზეც და შავზეც უნდათ რომ დადონ, გაყვეს 4 ბარიერგადალახული პარტია, 2 იღებს მონაწილეობას, 2 არ იღებს და რომელიღაცა მათი ასე ვთქვათ ფსონი ფიქრობენ, რომ იქნებ რომელიღაცა ფსონმა გაამართოს და საქმე იმაში არის, რომ ამ ყველაფერში ნული აქვს შანსი, ასე რომ ნული იქნება საბოლოო ჯამში მათი შედეგი. საერთო კანდიდატი ხო, დაკავშირებით ელისაშვილზე საუბარი.
განიხილავენ რომ ეგ არის პარტია კანდიდატი ყოფილიყო საერთო ჯამში თავიდან იქნება ელისაშვილი. პარტია უნდა ყოფილიყო. ახლა თითქოს ელისაშვილზეა საუბარი. რა გითხრათ ახლა რა ვინ უნდა იყოს გახარიას და ხაზარაძის კანდიდატი რომ საერთოდ სერიოზულად აღვიქვათ ხო აი ხო შეუძლებელია რომ მათი წიაღიდან ან მათი ინიციატივით რაიმე სერიოზული წამოვიდეს შეგახსენებთ ვისთან გვაქვს საქმე მამუკა ხაზარაძე რომელიც სასამართლო განაჩენით არის აღებული თაღლითად რომელმაც ეს განაჩენი გააპროტესტა წავიდა საერთაშორისო არბიტრაჟში მილიარდ ნახევარი მოითხოვა ყველა ჩვენი მოქალაქის ჯიბიდან და საერთაშორისო არბიტრაჟმაც უთხრა რომ იყო თაღლითი და იქით დააკისრა $600,000 გადახდა ბიუჯეტში და გადაიხადა $600,000 გადახდა მოუწია ბიუჯეტში ნაცვლად იმით რომ ხალხისთვის წაერთვა. ანუ საერთაშორისო არბიტრაჟის მიერ აღიარებული თაღლით. მეორე მხარეს გიორგი გახარია, რომელიც არის უბრალოდ სიტუაციური მატყუარა, რომელიც არაერთხელ ნახეთ საგამოძიებო კომისიაზე, რომ იმისთვის რომ იმ მომენტში გამომძვრალი იყო რაღაც მისთვის უხერხული კითხვიდან, ერთ წუთში ერთ რამეს ამბობდა, მეორეში გადათქვამდა. შეგახსენებთ რომ აპრილში მისი ჩვენებების დროს მან თქვა რომ ის არ ახსოვს რომელი ერთ შეხვდა გადადგომის წინადღეზე როცა ეხა საუბარი და ნუ ვიღაც ელჩები იყვნენ მეორე დღეს გაახსენდა რომ შეხვდა ამერიკის ელჩს და ამერიკის ელჩთან საბოლოო ჯამში გავარკვიეთ რომ მასთან შეთანხმებით გადადგა თანამდებობიდან იმისთვის რომ ჩამოეშალა სახელმწიფო რგოლი ასე ვთქვათ და გამოეწვია რევოლუცია შეგახსენებთ რომ მაშინ ნიკა მელიას საკითხი იყო სააკაშვილი ცალკე ის გარედან გვემუქრებოდა და ჩვეულებრივად 2020 წლის არჩევნების შემდეგ იყო გადატრიალების ცდელობა, რომლის ნაწილიც გახადეს მაშინ გიორგი გახარია. ასე რომ გვაქვს თაღლითთან და სიტუაციურ მატყუარასთან საქმე. ასე რომ მათი მხრიდან რა უნდა იყოს ისეთი ან იდეა, ან ინიციატივა, რომ ქართული ხალხის მხარდაჭერა დაემსახურა. ბაჩიაშვილის იბოცამის საკითხთან დაკავშირებით მინდა კი ხოთენიანებები აქვს მიღებული, ციდან არის გადაყვანილი ოპოზიცია მოითხოვს რომ განის ციხის პროცესის გათავისუფლება პროფესორს უკვე გაათავისუფლონ და ამბობენ რომ საკითხი ასევე არის პოლიტიკური თქვენ რაც შეეხება გიორგი ბაჩიაშვილს ადამიანმა მილიარდი დოლარის თაღლითობა ჩაიდიდა. შემდეგ ოსტატ ბენდერის გაქნილობით მანქანა გადააკეთა, შიგნით სამალავი გააკეთა და საქართველოს დატოვა ასე. ანუ ადამიანები ჩვეულებრივი დადასტურებული ოსტატ ბენდერი, რომელიც მაქინატორობს და მანიპულირებს რაღაც აზრებით ადამიანებს. ასე რომ რა თქმა უნდა მისი განცხადებების ნდობა არის ძალიან დაბალი. მოვისმინეთ ჩვენ განცხადება პენტენციურ სამსახურისა, ამას გარდა მოკვლევა არის დაწყებული იმისთვის რომ დადგინდეს მაინც დეტალები რასთან ქონდა საქმე. ნახეთ რომ ის განცხადებაშივე იყო თაღლითობა ჩადებული თითქოს რომ ის სამარტო საკანში იყო მთელი ეს პერიოდი რაც არის ტყუილი და ამაზე თქვა პენტენციურმა სამსახურმა რომ ის არის საკანში სადაც 4 ადამიანი თავსდება და სხვადასხვა დროს მასთან სხვა პატიმრებთან ერთად იყო. ასე რომ ნუ რა გითხრათ ახლა ოსტატ ბენდერის სიტყვა არ დაეჯერება. ბოდიში რუსეთის მიერ დეოკუპირებული დეპორტირებული 80-მდე უკრაინის მოქალაქე არის ჩარჩენილი რუსეთის საქართველოს საზღვარზე. ამ ადამიანებს მოლდოვის გავლით სურდათ უკრაინაში გზის გაგრძელება, თუმცა მოლდოვა მოარი განუცხადა. ამ ადამიანებს შორის არიან ძიმე დანაშაულში ბრალდებულები, ასევე პატიმრები. უკრაინა არ იღებს თავის მოქალაქეებს და რო შეაფასება რას ნიშნავს? ჩვენ გვახსოვს რომ როდესაც საქართველოს საზღვარს მოადგნენ ეს ადამიანები და საქართველოსში არ შემოუშვით ამაზე რა ამბავი ქონდა დატეხილი ეგრეთ წოდებულ უფლება დამცველს რომელიც არის ჩვეულებრივად უცხო ქვეყნების ინტერესების გამტარებელი. აი დღეს ხედავთ ხო იგივე ადამიანები არიან საქართველოს მოქალაქეები არც მაშინ იყვნენ არც ახლა არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები მოადგენენ საქართველოს საზღვარს და ჩვენთან გიგაურებმა და პატარაებმა და სხვებმა ატეხეს ერთი ამბავი რომ რატომ არ უშვებთ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ამ კონკრეტულ ადამიანებს საქართველოში რაღაც მათი გლობალური იდეალიზმის ვითომ გამართლებთ. აი ახლა მიადგნენ მოლდოვის საზღვარს როგორც ჩანს ხომ და ხმას ამოიღებენ რამეს არ ამოიღებენ. ასე რომ ეს არის როცა ჩვეულებრივად დაკვეთაზე მუშაობ არ ვიცი ეს ხალხი რას მოძრაობს ხან საქართველოს საზღვარს ხან რომელ საზღვარს არ ვიცი არ ჩვენ ამ ადამიანებს პასუხისმგებლობა არ გვაქვს ისინი არიან უკრაინის მოქალაქეები კეთილი ინებოს უკრაინის სახელმწიფომ და მისმა პრეზიდენტმა და იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე ჩვენ ვზრუნავთ იმ უკრაინელებზე რომელიც ტოლვილის სტატუსით არიან საქართველოში მართალია უკრაინის პრეზიდენტი არაფასებს ქართული ხალხის ამ დამოკიდებულებას და ხედავთ როგორი ტრული პოლიტიკა აქვს ქართული ხალხის მიმართ მაგრამ ჩვენი
დამოკიდებულება გვაქვს უკრაინის ხალხის მიმართ და ზრუნავთ იმ ტოლობებზე, რომელიც საქართველოში არის. მიგრაციის სამსახურმა დააკავა 26 ადამიანი, მათ უკვე დაატოვებინეს ქვეყანა. აი რას მოგვიტანს აი ეს გამკაცრებული კანონი, გამომარტივებთ თუ არა ეს გამოვლენისა და აღსრულებას? თავისთავად ჩვენ გვაქვს გამოწვევები იმ მხრივ, რომ უკანონო მიგრაცია არ იყოს, იცით რომ მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე არიან აღურიცხავი, უბრალოდ ადამიანები, რომლებსაც ვადაოდ გადაცილებული საქართველოში ყოფნისა, ამიტომ პარლამენტმაც ამიტომ მიიღო კანონმდებლობა, რომ უფრო გააძულდეს დეპორტაცია. ეს ზოგადი გამოწვევა არის მთლიანად მსოფლიოსთვის, ევროკავშირისთვის, მათ შორის ეს ერთ-ერთი ვალდებულებაა, რომელიც აღებული გვაქვს ევროკავშირის წინაშე, რომ არ დაუშვათ ჩვენ ქვეყანაში ზარდი ან ჭარბი მიგრაციული ნაკადები. კი ბატონო და ბოლო კითხვა იქნება კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი წევრი საუბრობს რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩაშლის გეგმაზე საუბრობს ახალ გეგმაზე ერთ-ერთ გადაცემაში ამ ადამიანმა განაცხადა რომ ოპოზიციამ ყველაფერი უნდა იღონოსო რომ უკიდურეს ზომებში მიმართოსო როგორ შეაფასებთ ამას აი რა არის ეს ახალი გეგმა ჩაშლის გეგმა მათ მხრიდან ზოგადად გადატრიალების გეგმა ხშირად გვინახავს მათგან დასახული და ბოლოს ყველა თავის ლოგიში ტრიალდება ეს არის მათი ბედიღბალი იმიტომ კიდე ერთხელ, როდესაც ქართველი შედგება უცხო ქვეყნის, უცხო ჯგუფის თუ ასე შემდეგ სამსახურში, იმ ადამიანის საქმეა წასული. იმას აღარაფერი აღარ უშველს, არც რევოლუციის და არც აჯანყების, არც არაფრის ყვირილი არ უსვენს. როდესაც ადამიანი ღალატობს შენ სამშობლოს, შენ ხალხს, ამისი განაჩენი ისტორიულად ყოველთვის გამოქონდა ქართულ ხალხს ამ ხალხის მიმართ. ასე რომ დღეს ეს არის პლასტი ჩვენი საზოგადოების სამწუხაროდ ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც ხედავთ ფიზიკურადაც სხვა ქვეყნის დროშებს აფრიალებენ. საქართველოს დროშას რო ხედავენ, იყურებიან სხვა ქვეყნის დროშა აკლდება თვალში და თუ არ დაინახეს, ემართებათ კუნჩხვები და არიან სხვა ქვეყნის დროშაზე სწორდებიან, სხვა ქვეყნის ჰიმნს მღერიან, სხვა ქვეყნის პარლამენტის წევრებზე ამოსდით მზე და მთვარე, არიან ადამიანები, რომლებსაც საკუთარი სამშობლო დაკარგეს და რაც თქმა უნდა ეს საბოლოო ჯამში მათი განაჩენი არის რომ იქნებიან უსამშობლო ღამურები.